Alo. Ho, kismen. Ho, ai da tuli ari kha, mis mosmenas da qola peritsa. Da mera dava brali, ara pirdan brali bi mistvis. Ara, rogor dava brali kha, fusurgebi tsa da. Ara mes gasi ara peri ar mitkvams me, me vut ira tsutkhari kargad gaixsenas. Me vutkhari ram თქვენ ახსენეთ მეთქი რაღაც თანხად 42 მაგრამ მე ხო არ მითქვამთ რომ თქვენ ფულს არ იგებდით მე სწორედ ამის გასარკვევად დაურეკე მას მაგრამ ის გადმოვიდა მუქარაზე არა ეხლა წარმოიდგინე რა ხია თეო წარმოიდგინე ადამიანს თუ აბრალებ ეგეთ რაღაც არ ვაბრალებ მომისმინე მე ვუთხარ რომ ჩანაწერში ნახსენებია თქო თანხა თქო მაგრამ ეს 250 ლარი თქო აი ეს ვუთხარი და მე როკვე გადმოვიდა შეურაცხყოფაზე თეო ბოდი შეხა გამახსენ და მე SMS-იც კი მაგრამ ნახე შენს მე მიწერილი და მეუნები ხარ. მე და შე მე მგონი მეგობრობდით და ეხა მაგიტომ არ ყევ ამას თორე ეხა აბსოლუტურად არავისთან არ გავარკვევდი ეხა სხვა რაღაცას და მე და SMS-იც ნახე შენი მიწერილი სერგოს მიმართ და თითქოს ჩანაწერი გაქვს და რაღაც რომ ის სერგოს ინტერესებში უნდა შედიოდეს ამაზე კომენტარი გაკეთებოდა ეხა. ხო, მის ინტერესებში უნდა შედიოდეს წესით ამაზე კომენტარის გაკეთება და მომთავრებინა, მე რას ვეკითხებოდი, ხო შეიძლება რომ დამთავრებინა. მე უბრალოდ მაქვს რაღაცა ინფორმაცია არასრულყოფილი და მინდა რომ გავარკვიო რა ხდება. მას ხო შეიძლება უბრალოდ უარეყო ყველაფერი ეთქვა და არა შეურაცხყოფაზე გადმასულიყო. არა, ყველაფერი გაიყვეოდა. მას რო ეთქვა რომ არა, აქ არაფერი არ, მე საერთოდ არც იმ ჩანაწერს გამოვიყენებდი და არაფერს არ ვიზავდი. თეო შენ ჟურნალისტი ხარ და თუ რამე მსგავსი ჩანაწერი გაქვს მასალა გაქვს უბრალოდ სადაც შეგიძლია ამხილო ადამიანი პულის დარიგებაში ამ პულის აღებაში პულის დარიგებაზე არა სწორედ მე მაგიტომ იდო და მე მაქვს ისეთი ჩანაწერი სადაც არ იყო ეს ბოლომდე გარკვეული და მაგიტომ იდო და გამერკვია მსგავსი რამე წარმოუდგენელი არის ხო ხდები ხა აი ნუ იცი რა არის მე სწორედ არა გიჩვენებთ ამ შემთხვევაში უკვე ის კი არ არის მნიშვნელოვანი მე რა ჩანაწერი მაქვს და რა არა უბრალოდ მე მას კითხვა დავუსვი რომელიც არც დამამთავრებინა კითხვის დასმას ვცდილობდი რომ რაზე იყო საუბარი ან რა ტიპის შეხვედრები იყო საერთოდ და ასე შემდეგ და ის გადმოვიდა შეურაცხყოფაზე ჯერ მატყო არ ამიწოდა და მე როკვე შემდეგ დამემუქრა არც მოისმინა ფაქტობრივად მე რას ვეუბნებოდი და ასეთი რეაქცია მის რა ანუ ფული როგორც კი ვახსენეს და მას ასეთი რეაქცია ჰქონდა ეს უკვე რაღაცაზე მეტყოლებს ხო ასეა ო ბუდიში გაწყვეტინე მე რამდენადაც ვიცი მატყო არა და ეს ყველაფერი მოხდა მას შემდეგ რაც შემოთხარი რომ ფულს ურიგებდა ეს ადამიანი. არა, ფულს ურიგებდა, მე ეს არ მიხსენებია. ეს მართლა არ მიხსენებია და ამას ეს შემიძლია დავამტკიცო კიდეც. ეო, კაი, კაი, დიდი მადლობა. ხო და რავი, აბატიო, ეხა აი, რავი, არ ვიცი. ალო. და ხო, გისმენ? ხო და აი, არ ვიცი ეხა აი, როგორ მოვიქცეთ ამ შენ ან ჩვენ ან, მაგრამ ადამიანს აი მართლა ძილს უხდება ეს კონდინან იყო გამოსული, რომ აი ეს გავთავაკაცაც მოაბრალებდი ეხა. აი, იცი რა, არ ვაბრალებდი, მე მას არაფერს არ ვაბრალებდი. ანუ მე თუ რაღაცას ვაბი კონკრეტულად მაგას რატო დავაბრალებდი, სადაც მე არა მე არავის არაფერს არ ვაბრალებ, მე შეიძლება რაღაცა წარმოვადგინო, რომ ეს მაქვს, ხო? თორე მე პირდაპირ არავის არაფერს არ დავაბრალებ. სერგოს ამბავზე, როგორ მოიქცეთ? შენ რას თავაზობ? მე არაფერს არ შეჟურნალისტი ხარ, მე რა უნდა შემოგთავაზო? და შენ თქვი რა როგორ მოიქცეთო და ხო, უბრალოდ, კაი, როგორ მოიქცევით მაშინ, რომ ჩემთვის სიურპრიზი არ იყოს, მაგით ოგეუნებ.